საღამოშვიდობისა, პატივცემულო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად ტელეკომპანია მაესტროს ეთერში. დღევანდელი გადაცემა მინდა დავიწყო იმით, რომ რაღაც ტყუილები ვრცელდება ჩემ კონცერტთან დაკავშირებით. ვითომ და მე ახალგაზრდებს მოუწოდებ, რომ დაიშალონ იქიდან, რომ საამისოდ მე დიდ კონცერტს გეგმავდე, ვითომ რუსთაველზე ტყუილია ეს ყველაფერი არ დაიჯეროთ, იმიტომ რომ აი ამათრევენ ამ ჩემ სურათს და ვითომ ჩემ განცხადებას, რომ მე ვაპირებ რაღაც კონცერტის ჩატარებას, იმიტომ რომ იქ ახალგაზრდები ესე ვთქვათ დაიშალონ. ეს ყველაფერი არის ტყუილი, იყვნენ ამდენ ხანსაც უნდათ, არავითარი პრობლემა არ არის და ღმერთმა დამეფაროს, რომ მე ესეთი განცხადებებისგან ძალიან შორსა ვარ, იმიტომ რომ კონცერტი არ ჩამიტარებია დაახლოებით ალბათ უკვე 2 წელია. იმიტომ რომ არ მეკონცერტება პირველ რიგში იმ სიტუაციებიდან გამომდინარე, რაც არის საერთოდ ქვეყანაში და თან ჩემი პირადი ოჯახური პრობლემებიდან გამომდინარე, ამიტომაც ვარ გაჩერებული და ამდენი ხნის განმავლობაში არ ჩამიტარებია კონცერტი. ყოველ შემთხვევაში მინდა იცოდეთ ყველამ თქვენ, რომ ეს არის აბსოლუტურად დიდი ტყუილი, რომელიც რატო გააკეთეს და რატო გაავრცელეს ეს განცხადება წარმოდგენა არ მაქვს, თუმცა ყველაფერს აქვს თავის ლოგიკური ახსნა, რომ ალბათ უნდათ რომ რა თქმა უნდა ჩემი სახელის ტალახში ათრიონ მოსვარო, რომ მე ვითომ რაღაცას ამ პოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ვაპირებდი ახალგაზრდების რუსთაველის გამზირიდან დაშლას. მოკლედ ეს არის ტყუილი. ეხლა რაც მინდოდა მეთქვა, სანამ გადავალ სტუმარზე, მინდა გითხრათ ის, რომ მოკლედ უკრაინაში ზელენსკის ხელისუფლებამ მიიღო კანონი და თქვენ ნახავთ ეხლა რა კანონიც მიიღო. უკრაინის პრეზიდენტმა ვლადიმერ ზელენსკიმ ხელი მოაწერა კანონს, რომელიც ითვალისწინებს უკრაინის შეიარაღებული ძალების დანაყოფების სხვა ქვეყანაში გაგზავნის შესაძლებლობას. ეს ერთი ინფორმაცია და მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის აბსოლუტურად გაურკვეველია, რას ნიშნავს ეს, რატომ უნდა გააგზავნოს საერთოდ ქვეყანამ სხვა ქვეყანაში თავისი შეიარაღებული ძალები თუ არა იმ ქვეყნის მეორე ქვეყნის შესაბამისად ასარევად და ეს ინფორმაცია ძალიან არც კი გაჟღერებულა, არ გამოუცხადებია არავის. თუმცა ეს რამოდენიმე ხნის წინ, ალბათ 3-4 კვირის წინ იქნა მიღებული და ეს რომ წავიკითხე, შემდეგი ინფორმაცია არის ის, რომელიც კიდევ არ გამოცხადებულა საქართველოში და ესეც უკრაინული გვერდებიდან გავიგეთ, რომ უკრაინასა და საქართველოს შორის საბორნე მიმოსვლა აღდგა. 18 და 26 მარტს ჩერნომორსკის პორტიდან ბათუმის პორტში 2 რეისი განხორციელდა. მესამე რეისი კი მომავალ კვირაში იგეგმება. ამის შესახებ უკრაინული მედია წერს. ეს კიდევ ერთი ინფორმაცია და მე არ ვიცი ხა რა საჭირო იყო ამ პერიოდში, როდესაც ესე ცეცხლი უკიდია ყველაფერს საერთოდ უკრაინასთან ბორნების გახსნას. თქვენ იცით რომ ეხა ბორანი საერთოდ რამხელა მოცულობის ტვირთს იტევს და ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანების ტვინში, რომელშიც სააკაშვილის შემოპარვა დაიგეგმა საქართველოში კონტეინერის სახით იმ ტვინებში რა მოიხარშება და როგორ მოიხარშება კაცმა არ იცის.
ყოველ შემთხვევაში იმ განცხადებების ფონზე რა განცხადებების უკრაინიდან კეთდება. მოდი ვნახოთ კიდე ერთი უკრაინელის განცხადება, რას აკეთებს. უფრო მალე, ვიდრე ბევრს გონია, საქართველოს თავისუფალი იქნება და ჩვენ შევხვდებით რუსთაველის გამზირზე. ნანას, ეკას, გივისა და გიორგისთან ერთად ჩვენ შევჭამთ ხინკალს, აჭარულ ხაჭაპურს, დავლებთ საფერავს, კახეთიდან ამას ოლექსეი განჩარენკო იძახის. და ყველაფერი აი ეს სამივე ინფორმაცია ერთად რო შევაჯამე პრინციპში ვერ დავინახე კაი სურათი სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ამ ადამიანების თავებში და ის ადამიანები თქვენ იცით კარგად ვინც არიან ხელისუფლებაში და ვინც წარმოადგენენ დღეს უკრაინულ ხელისუფლებას და მათთან მიტმასნილ თუ ესე ვთქვათ მომუშავე ადამიანებს ბჭყალებში ეს იქნება ზურა ადეიშვილის თუ ლორდ ქიფანიძეს თუ ასე შემდეგ იმ ადამიანებს ვის სააკაშვილი შემოაყარა ხელისუფლებაში მე ვფიქრობ რომ რაღაც ძალიან ცუდი რაღაცა ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონია რომ გავეცანი მთლიანად ამ მოცემულობას მაინდა-მაინც კარგი ფიქრები არ უნდა გქონდეთ საქართველოსთან მიმართებაში და მოუწოდებ ჩვენ უშიშროების და სპეცსამსახურებს რომ კარგად აკონტროლონ ის სიტუაცია, რაც ჩვენ საზღვრებზე ხდება და გაათმაგონ და გაასმაგონ თავიანთი ყურადღება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთმანეთს ემთხვეოდეს, ეს ალბათ შემთხვევითი არ უნდა იყოს. ჯერ ეს ერთი ქვეყანა, რომელიც კანონს იღებს იმისა, რომ სხვა ქვეყნებში გააგზავნოს თავისი შეიარაღებული ძალები, ალბათ ესეთი კანონი რუსეთსაც კი არ მიუღია. მე არ ვიძახი და დანარჩენ სხვა ქვეყნებზე და დამპყრობლებზე ეს არის რაღაც გაუგონარი რამე რომ სხვა ქვეყანაში ამტკიცებს ოფიციალურად იღებენ ამ კანონს რომ სხვა ქვეყნებში შეიძლება სპეცოპერაციების ჩატარება და საკუთარი შეიარაღებული ძალების გაგზავნა. ასე რომ დავფიქრდეთ ამაზე ყველანი კარგად, რა შეიძლება და როგორ შეიძლება და რა ამ ბინძურ ტვინებში რა შეიძლება რომ მიხარშებოდეს და იქიდან მივიღოთ ყველანაირი გადაწყვეტილება. რაც თავარია, მინდა პირველ რიგში კიდევ ერთხელ გავიმეორო ჩვენს ძალოვან სტრუქტურებს მივმართო ამ თემასთან დაკავშირებით. კარგით, ეს მინდოდა მეთქვა, სანამ დავიწყებდი გადაცემას და ჩემი სტუმარი იქნება დღეს ლევან გიგინეიშვილი, ძალიან დიდი მადლობა ლევან რომ ხარ ჩემი სტუმარი. და მოდი თვითონ დავიწყოთ აქედან, აი თვითონ დღევანდელ მოცემულობას საქართველოში რაც ხდება. როგორ შეაფასებდი ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ მართლა დაიღალა ხალხი ამ სიტუაციით, ზოგს ნებისყოფა აღარ ყოფნის ამ ყველაფრის ყურების, ეხლა რაც 9 აპრილს მოხდა დაუშვათ. ზოგი იძახის რომ აღარ გვინდა და მოგვაშორეთ ეს ხალხი ქუჩიდან და ზოგი რას იძახის და ზოგი რას, მაგრამ აი შენ თვითონ როგორი განწყობის ახარ და როგორ რეაგირებ აი ამ ყველაფერზე დაუშვათ რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში და კერძოდ რუსთაველის გამზირზე ხდება და არა მხოლოდ რუსთაველის გამზირზე, საერთოდ ჩვენს მედიებში, აი ჩვენს ხასიათში, აი როგორ შეიძლება ეს ყველაფერი შევაფასოთ? ჩემი აზრით, არჩევნებს მოყვა ეს ყველაფერი ხო და არჩევნებზე იყო ეს რომ დაახლოებით იგივე შედეგი დაფიქსირდა, რაც წინა არჩევნებზე ფიქსირდებოდა ამდენი წლის მანძილზე და არც იყო მოსალოდნელი რომ ამე შეიცვლებოდა, იმიტომ რომ ამხელა ომი მიდის ჩვენზე ჯოჯოხეთია, აი ამხანა გიყავს კიეველი და არ ვიცი რა სარენდა რაღაცა, მაგრამ თვითონ მეუნებას დაახლოებით 30000 ჯარისკაცი იხოცება უკრაინელიო ყოველთვიურადო. ან წარმოგიდგენთ ამხელა რა ჯოჯოხეთზეა ლაპარაკი და ასეთ სიტუაციაში როცა გარანტორი სტაბილურობის არის ეს ხელისუფლება და არეულობა არავის არ უნდა, არც იყო გასაკვირო ესეთი რიცხვი დაიდებოდა, ამიტომ ეს გაყალდა ეს ყიჟინ არ დაიჯერა ხალხმა და არ ყოფილა ესეთი რაღაცა განცდა რომ გაყალდა. ამიტომ უფრო ეს რიტორიკა იყო და ცდელობა რაღაც აღტყინების ხალხის, მაგრამ არ გამოვიდა ესე. როცა რეალურად იყო განცდა გაყალბების, ან 2008 წელს მახსოვს არ დიდი დაძახებაც არ იყო საჭირო და 300,000 კაცი ეგრევე გამოვიდა იპოდრომზე და რაღაცა. ამიტომ ამდენმა 1000-მა მისცა ხო, ასეულმა 1000-მა მისცა ოპოზიციას ხმა, მაგრამ რო ქონოდათ ამ ასეულ 1000 ადამიანს მართლა გაყალბების რამე ეგეთი განცდა გამოვიდოდა ეს ხალხი და ეს რაღაცა არ მომხდარა.
და თან არ იყო ეს ერთმანეთში არ ჯდებოდა ეს ხან ერთი თქვა ამიტომ გაყავდა ხან მეორე ხან მერე ბოლოსში ას გაჟონვაზე შეჯერდნენ და გაჟონვას ეუთოდირი საერთოდ არასახელებდა ერთი 6% შესაძლო რაღაცა თქვა ამ გაჟონვას და ამიტომ არ თან ხდებოდა და საქართველოს მოსახლეობამ ძირითადად არ დაიჯერეს. ამიტომაც არის რომ ეს სურვილი ძალების რომ კარგული ოპოზიციის ძალების რომ რევოლუცია გადატრიალება მოეწყოთ და რაღაცა კონსტიტუციური ჩარჩოებიდან გამოიყვანათ ქვეყანა იმ ყიჟინით რომ ეს გაყალბება მოხდა და რაღაცა რა დროს კონსტიტუცია და რა დროს ის არ იმუშავა ამან და ეს ამას ხედავთ დღეს რომ ამის გაგრძელება რაღაც ავთორშოქები თუ რაღაც რო არის შემდეგი მიწისძვრის მერე შემდეგი ისენი და ნუ ეს მე ვფიქრობ მინავლების რეჟიმში მიდის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ საფუძველი არ აქვს რამ გაგებით. თავარ სიტყვას რო გაყალბდა არ აქვს ფესვი. ყუილია მოკლედ, ყუილზე ეს ყველაფერი. ხო, თქოს მოკლე ფეხიას ლოგიკა არის რა და ასე უყურებ და ისე სხვა რა ვთქვა ეხა გეოპოლიტიკა ძალიან სახიფათოა ეხა თქვენ რაც ილაპარაკეთ, რაც შენ ილაპარაკეთ. ეს ნუ ეგრეა თუ არ არის ეგრე, ყოველ შემთხვევაში ყველაფერია მოსალოდნელი. არესტოვიჩი ამბობდა 2 წლის წინ იყო, ხო? აი სანამ 2-3 წლის წინ. სანამ ჯერ კიდე ილუზია ქონდა ეტყობა არესტოვიჩს რომ უკრაინა იმარჯვებს, ამარცხებს რუსეთს, რომ ჩვენ რუსეთს რომ დავამარცხებთ, მერე მთელ სოფლიოში შეგვიძლია წავიდეთ აფრიკაში, სადაც გინდაოდ დემოკრატიები დავამყაროთ. ანუ ესე დიდეები მაშინაც ქონდათ და ეხა დააკანონეს უკვე, დააკანონეს. ანუ ეხა ამიტომ ეხა მართლა რა შეიძლება მოვიდეთ თავში და რა დააკანონ და რა გააკეთონ ასეთ სიტუაციაში თან არაპროგნოზირებად ხალხს და სახელმწიფოს რომელიც ომშია ამიტომ ხიფათები ყოველთვის არის და საქართველოს უნდა გაუძლოს ამ ყველანაირ ხიფათებს აქამდე უძლებთ ძალიან კარგია რომ უძლებთ და ფიქრობ ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც საქართველოს ხელისუფლება იტანდა ამ ზეწოლას რაღაც უსამართლო ზეწოლებს უცხოეთიდან იყო ეს მომენტი რომ მე ფიქრობ შეუძლებელია ტყუილია თქვათ რომ იყო მათზე ზეწოლა რომ ჩაერთოთ ომში ქვეყანა და ეს ამის მოტყუება არ შეიძლება წარმოუდგენელია კონსპირაციის თეორია არის რომ იზახიან კონსპირაციის თეორია არის ის რომ ეს მოგეტყუებინა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ესაა კონსპირაციის თეორია თორე რაც თქვეს და რის გამოც თავიდან ასე პირდაპირ ვერც თქვეს მე ხალხის ძალა გამოეყო და მათ თქვეს ამიტომ მე ვფიქრობ საქართველოს ხელისუფლებამ გაუძლო ამ ზეწოლას და მე ვფიქრობ ქვეყანა გადაარჩინა რეალურ აპოკალიფსს ხო, მაგრამ ჯერაც არც დამთავრებულა ეს პროცესი. ამიტომ სანამ უკრაინაში ჯერ კიდე არის ასეთი ჯოჯოხეთი, მანამდე აი საქართველოს ბეწვის სისხლზე გადის. ხო, ნუ ჩვენ არ ვიცით პრინციპში რა შეიძლება მოიფიქრონ ამ თავებმა, ეხლა თავებმა რომელსაც მოიფიქრეს რომ რაღაც წინა არჩევნებზე ყოფილი პრეზიდენტი შემოეპარებინათ კონტეინერით და აქ რაღაც არეულობის მცდელობები და რა ვიცით ხო ყველამ რატომ და წინა დღეს შემოვიდა ზუსტად არაჟნების კონტეინერი და ეხლა ხო აი ამ ხელა მე არ ვიცი ეხლა ვის თავში მოვიდა ეს აზრად რომ საქართველოსდან დღეს მაინდა-მაინც ბორანებს ევლო ილიჩევსკის პორტში ხო ну მე პირადად ეს ძალიან მცდარი გადაწყვეტილება მგონია იმიტომ რომ არ ვიცი ეხლა ამდენი ხანია ხო პრინციპში დაკეტილია უკრაინის პორტები ეხლა შავი ზღვა ვიცით რა მდგომარეობაშიც არის და როგორც არის და რანაირადაც არის და ეხლა ვიცით აი ამ ხელა ბორანები დადის საერთოდ რამდენ მანქანას იტევს რამდენ კონტეინერს იტევს და ეს ყველაფერი ძალიან კიდევ უფრო გაირთულეს საქმე ჩემი აზრით ხელისუფლებაზე მაქვს ლაპარაკი რომ ეს ესე დაინიშნა. რა თქმა უნდა არიან უკრაინის ხელისუფლებაში საქართველოს ხელისუფლებაში ტრული ძალები ცილის სამებობებს ეწეოდნენ ამდენი ხნის მანძილზე ხა რა ცილი არ დასწამეს იქ იარაღს ატარებენო კულებამ რო დასწამა ცილი და მე არსად არ იყო ეს და მე თქვა კი არ თქვიო ეგრო ატარებთო პრევენციულად თქვი რო არ გაატაროთ ნუ მოიტყვა იქ რუს ბიზნესმენებს უხსნითო საქართველოს ბანკებიო ანგარიშებს ეგეთ წვილი იყო არახამიამ რო თქვა და ასე და ცილის წამებები და მე ბოლოში ის ქართველი ელჩი რომელიც მართლა გმირულად დარჩა ყველა საელჩო რო დაიცალა და ეს დარჩა კიევში
ხარი დაუჭირა ასე ხო უკრაინას ეს ელჩი დაითხოვეს იმიტომ რომ ყოფილ პრეზიდენტს ციხეში აწამებთო და არც ციხეში არა ჯერ ერთი და მე არც აწამებენ და ამ ერთ წინადობაში ორი ტყუილი საფუძველზე დაითხოვეს როგორც ელჩი ესეთი მტრული განწყობა რო არის და ცილისწამლური განწყობა რა თქმა უნდა რისკები არის და ყველაფერს უნდა მოელოდე ხო და მაგიტო ვიძახი ზუსტად აი ეს რისკები რო არის და ეს ცილისწამლური განწყობა და ესეთ მიმართებაში რო არის საქართველოს ხელისუფლების მისამართი დიქაური ხელისუფლება ხო თავისი ჩანერგილი ქართველი აგენტები თვითონ პრეზიდენტი აი შინ ევროპისკენ აქცია რო იყო თვითონ პრეზიდენტი ზელენსკი გამოვიდა ამ ოპოზიციის ტელეხიდით ფაქტობრივად ამითი წააქეზა ეს რევოლუციური პროცესები და ეს არ ვიცი არაფერში არ ჯდება შეიძლება თქვა ამაზე რომ მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტი რომელსაც მის ქვეყნის მოქალაქეებს რას არ უშვები აქ ბავშვები მიყავს ბანაკებში უფასო ისა აქვს ყველაფერი ტრანსპორტი შენს აქ მოსულ უკრაინელებს ყველაფერს ეხმარები აქედან გარდა იარაღისა რა თქმა უნდა რაც ეხა დაგაპირისპირებს რუსეთთან ამას არა მაგრამ ყველაფერი დანარჩენს უკეთებ და მეგობრად რაც ხავდა ის კიდე აქეთ თვითონ პრეზიდენტი გიქეზებს აქ რაღაცა რევოლუციურ პროცესებს ესეთი დამოკიდებულებაა და ამიტომ რა ვიცი სიფრთხილეს თავი არ სკიდა ხო არ იყო მოკლედ დროული ამ ჩემი აზრით ამ ბორანების აქეთ-იქით სიარული საქართველოს და უკრაინას შორის დღეს ყოველ შემთხვევაში როდესაც შენ იცი რომ უკრაინის ხელისუფლება ძალიან მტრულად არის შენდამი განწყობილი ხო და მით უმეტეს როცა იცი რომ ესეთი ახალი კანონი აქვს მიღებული რომ სხვა ქვეყნებში შეუულიათ ესე იგი თავისი ჯარების განლაგება და შეყვანა და სპეცოპერაციების ჩატარება ეს ელემენტარულად რატო უნდა იყოს ხო მიღებული რა ან თვითონ გონჩარენკოს განცხადება რას უნდა ნიშნავდეს რომ ცოტა ხანში ყველაფერი კარგად იქნება და რუსთაველზე შევხვდებით და ხინკალს შევჭამ და ღვინოს დავლევთ ანუ რაღაცნაირად მასში არის ეს ყველაფერი რა ეს რომ წავიკითხე ტანში გამცრა სერიოზულად გეუბნები რა თან ერთად მოიყარა თავი ამ ყველაფერმა რომ აქეთ კანონი მიიღეს უცხო ქვეყანაში ჯარის შეყვანის შემდეგ მეორე ინფორმაცია იყო რომ ბორანი გაიხსნა საქართველოს ილიჩოვსკი ბათუმი ილიჩოვსკი და მესამე იყო ეს გონჩარენკოს რომ მალე შევხვდებით რუსთაველზე და ნუ ისე გავგულისდი ამ ყველაფერთან დაკავშირებით რომ აი დავაკავშირე რაღაცნაირად რა ეს ყველაფერი რომ თან როგორ წარმოვიდგინე ხა და თავ ვიცით რა რისი გამკეთებლებიც არიან სპეცოპერაციებით ხო გააკეთეს ერთხელ ჩვენ თვალწინ ესე ვთქვათ საქართველოს არევის მცდელობა ჰქონდათ პირდაპირ ძველი პრეზიდენტი გამოაგზავნეს წინა არჩევნების დღეს რომ აქ არეულიყო ყველაფერი და შესაბამისად სანამ ომი დაიწყებოდა ეს საქართველოდანაც რა თქმა უნდა გახსნილიყო ის მეორე ფრონტი რომელსაც ესენი შეთქმულების თეორიას უძახიან და კარგი ლევან რა მაინტერესებს შენ ძალიან ხშირი ურთიერთობა ახალგაზრდებთან ხო და თვითონ აი როგორ უყურებ კი შეიძლება დღეს არის ის სიტუაცია რომ დაუშვათ უმრავლესობაში ვართ ჩვენნაირად მოაზროვნე ხალხი მაგრამ ხვალინდელი და ზეგინდელი დღე და უშუალოდ როგორ შტაბ-ეშტილებას გიქმნის შენ რომ შეიძლება ეს სიტუაცია შეიცვალოს და უშუალოდ და ის ახალგაზრდები უფრო მეტნი ახალგაზრდების ესე ვთქვათ დახმარებით უფრო მეტი გახდეს და უმრავლესობაში იყოს ის ძალა რომელიც ნაციონალური მოძრაობის შეგნებულად თუ შეუგნებლად ხელისუფლებაში მოbrunებას აპირებს აი დაუშვათ ავიღოთ 2014 წელი, აი 8 წლის შემდეგ დაუშვათ რა როგორ ფიქრობ, აი რა მოცემულობა შეიძლება იყოს? პროგნოზი ხა ძნელია ჩემთვის, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ხო? ანუ არის როგორი მიმართულებით წავა აზროვნება ახალგაზრდის, ხო? დაუშვათ მე რო ვიყავი სტუდენტი, მაშინ კმარა იყო და ხა კმარელებს კი ვიცნობდი, მაგრამ ჩემს ეს იყო რაღაცა დროის დაკარგვა, როგორ შეიძლება კმარაში წახვიდე და რაღაცა არ ვიცი, კარგი რამე იყოს, იმიტომ რომ იმდენი საინტერესო რაღაცა ახალგაზრდის იქ აღმოსაჩენია რაღაცა, სასწაულია რამე და აქ კმარაში აი მოსაწყენი რაღაცა, აი რაღაც ავიწროვებს სამყაროს და თან მე რაც ნახე მაგ ბროშურა, ხო ეს კმარას ბროშურა აი რაღაცა სრული განსამქონდა სექტანტური რაღაცა არის, რომ აი ფაქტობრივად ცხოვრების საზრისი ხდება შერყევა ხელისუფლების არაძალადობრივი რევოლუციის ჯინ შარპის რაღაცა მეთოდოლოგია არის რა და ფაქტობრივად კეთილ და ბოროტის ცნებები ირევა თლიანად ინგრევა ფსიქიკა ადამიანის რომ კეთილია თუ არ ყევ და დროს კარგავ თუ არ არყევ რაღაც ამდაგვარი რაღაცაა რა და
ეს შერყევაც იმას დაცლილია ზნეობრივი მდგენისგან. სატიაგრაჰის ტექნიკა არის ნახსენები სატიაგრაჰ განდის, მაგრამ განდისთან ისაა აგებული ზნეობრივ პრინციპზე და აი ეს არა ძალადობრივი რევოლუციის იდეა სატიაგრაჰის მეთოდს იყენებს, მაგრამ მის ზნეობრივ პრინციპს საერთოდ აღარ ახსენებს. უკვე და ფაქტობრივად ეს არის რაღაცა ნეიტრალური ატომური ბომბი, რითიც შეგიძლია მოცვითო ხელისუფლება. თუ ამაში ხარ, გეუნევიან იქ აი ამ კმარას ბროშურაში, ოტპორის ბროშურა იყო კმარასთვის პრინციპი, კმარას ზრდი და სერბული ოტპორია. სერბული ოტპორია ჯინ შარპის ის იყო მაშინ მილოსევიჩის გადამგდები ორგანიზაცია. ეს რას ამბობს, რომ ფაქტიურად შენი ცხოვრება კი აღარ გაქვს. შენ იღვიძებ დაუშვი, შენ სხვადასხვა პროფესია შეიძლება გქონდეს, მაგრამ მთავარი შენი საქმე არის შერყევა. მთავარი შენი საქმე არის ამაში მონაწილეობა. ეს არის შენი სუნთქვა, ასე ვთქვათ რა. როგორც ქრისტიანისთვის ქრისტიანობაა, მაგალითად, რომ შენ შეიძლება იყო ინჟინერი, მეწაღე, რა ვიცი, ტროლეიბუსის მძღოლი, მეცნიერი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვნად შენ ხარ ის, ვინც აგროვებს ქრისტესთან და უნდა რაღაც შენი თავი გაამზადო მარადიული სამეფოსთვის. ესა აქ კიდე ქრისტეს და მარადიული სამეფოს ადგილს იკავებს, არყევ თუ არ არყევ. ანუ კეთილი და ბოროტის აღრევა ხდება და ინგრევა ფსიქიკა ადამიანის და ეს დღესაც ხდება, ვფიქრობ, აი იმ ახალგაზრდებში, ვინც აი ამგვარ ჟინ შარპის მეთოდებს და რევოლუციონერი ხდება ამ გაგებით რა. ამიტომ სახიფათო არის ეს, რაღაც არის ამაში რაღაც სექტანტური და არის ამაში გამოსვლა რაციონალური ჩარჩოებიდან. აი კეთილი და ბოროტის გააზრება შეიძლება მხოლოდ აი მყუდრო რაციონალური აზროვნების შუქზე. როდესაც შენ ცდილობ რომ ეს მყუდრო რაციონალური აზროვნების სივრცეები მოსპო, ესე იგი უკვე ნიშნავს ეს თავისთავად ცუდი არის. აპრიორი ცუდი ეს არის, იმიტომ რომ კეთილი და ბოროტის დადგენის სივრცე არის ზუსტად მსჯელობა, რაციონალური განხილვა. ეს ასეა, აბა ეს როგორ იქნება? ეს ითვალისწინებს რისკსაც, რომ შეიძლება რაც მე მეგონა ისე არ ყოფილა და აი სხვა ფაქტორებმა დაადასტურეს, სხვანაირად ყოფილა. ანუ შეიძლება მე ერთი აზრით მივიდე ამ რაციონალური დისკუსიის, მშვიდი დისკუსიის დროს და წავიდე სხვა აზრით. ან ყოველ შემთხვევაში გავიყოლიო ის აზრი, რომელიც მე ჩემში დაიწყოს მოქმედებას და მე რაც სხვანაირადაც შევხედო მოვლენას. როცა ეს სივრცეები ისპოვება წამოძახილებზეა მარტო შეაგენტო, შეისა. აი ეს ნიშნავს უკვე თავისთავად ცუდი და ტოქსიკური ვითარება იქნება. ამ ტოქსიკური ვითარებას ერთადერთი განმუხტვა თუ რა ვიცი არის რომ რაც შეიძლება მეტი შეიქმნას მყუდრო კეთილგანწყობილი პიროვნების მიმართ, ანუ შენ შეიძლება არ ეთანხმებოდეს სხვა ადამიანს მის აზრში, მაგრამ მთელი ევროპის და დემოკრატიის რაზე დაიბადა ევროპული დემოკრატია ეს ვოლტერის პრინციპი, რომ შენას არ ეთანხმები, მაგრამ ზადვარ მოგდე რომ უფრო ისე მძაფრად ამბობს რა, არ ვიცი რამდენად რეალურად მზად იყო მოგდო, მაგრამ რიტორიკული ეფექტი შექმნა მითი ხო? ზადვარ მოგდე რომ შენ მისი გამოთქმის საშუალება გქონდესო და ახლა კიდე არის რომ არა გამოთქმაც კი უკვე აზრის გამოთქმაც კი უკვე უნდა დაამუნათო შეასეთო ის როგორ გაბედე ამის თქმაც კი. აი მაგალითად იყო არარუსულ კანონს ხო? მე რის გამოც ეს რუსული კანონი თვითონ სტრასბურგის სასამართლომ ცნო არადემოკრატიულად, იქ იყო 6 პუნქტი მაგალითად, ხო? იქ მაგალითად 6 პუნქტში შედიოდა რომ ეგზალებოდა ასეთ ორგანიზაციას, ვინც გამოცხადდებოდა აგენტურ ორგანიზაცია, ახალგაზრდებთან მუშაობა, მას არ ქონდა უფლება მიეღო შემოწირულობები, არ ქონდა უფლება საგანმანათლებლო მუშაობაში მიეღო მონაწილეობა და 6 პუნქტი იყო, მოკლედ. არც ერთი ეს პუნქტი ქართულ მაშინდელ კანონს არ ესადაგებოდა. ეხლა შეიძლება მაინც არ მოგწონდეს ეს კანონი და თქვა რომ მაინც არ მომწონს, მაინც ცუდია და ამიტომ არ წოს, მაგრამ რუსული კანონი არ გამოდის, იმიტომ რომ ის 6 არც ერთ 6 პუნქტს არ ითვალისწინებს, ხო? ამიტომ ესეც არის დისკუსიის საგანი, წამოყვირება და რელიგიური, როგორ ვთქვა, კვაზი რელიგიური ლოზუნგებით ასე და რაღაცა კვაზი რელიგიური დარწმუნებულობით შეტევა. აი ეს უკვე არის თავის ტოქსიკური გარემო. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა სადაც არ უნდა იყოს ძირი და საფუძველი, ყველა ადამიანში ხო ის არის, რომ განვიხილოთ ფაქტებზე, არა აღქმებზე. ფაქტებზე, მსჯელობაზე დაყნობით და ვთქვათ, რომ აი ესა მე ასე ვფიქრობ, ამიტომ და ამიტომ. მე ასე ვფიქრობ, ამიტომ და ამიტომ. მოდი შევაჯეროთ ერთმანეთთან. კი არა დავარქოთ ერთმანეთს, შენ მოღალატე, შენ მავნებელო, შენ ესა. მაშინ გამოვლინდება. ანუ ერთადერთი გზა დაადგინო უკეთესი უარესისგან გამოყო, კარგი ცუდისგან არის, რომ შექმნა მსჯელობა, სადაც შეგვიძლია ამაზე რაღაცა რაციონალური დასკვნები გააკეთო. არ უნდა, რა არის და რაციონალური საერთოდ ურთიერთობა ეკლესიის კრებები რო იყო, ხო? დაუშვათ ბიბლია, იქ უფრო დიდი პოლარიზაციები იყო, იქ ისეთი დიდი საკითხი იდგა, მაგალითად
იესო ქრისტე არის მარადიული თუ შექმნილი, ანუ ღმერთია თუ ქმნილებაა, ხო? ამ ხელა საკითხი იდგა და აი ერთმანეთს ლამის ემოციური ფონის დიდი იყო, მაგრამ ვალდებულად თვლიდნენ თავს, რომ დამჯდარი იყვნენ და თვეობით ხანდახან ელაპარაკად, ფილოლოგიურად, ფილოსოფიურად, თეოლოგიურად განეხილათ საკითხი. ბიბლიაში თუ ასე წერია, მაშინ ეს როგორ არის ასე და ძალიან საინტერესო არის ნიკეის კრებაზე ერთი მაგალითია, რომ ელაპარაკება არიოზელს მართლმადიდებელი და ის არიოზელს მოყავს ბრძოლი ახმიდან პასაჟი, რომ აი შეხედე აქ წერია სიბრძნეთა წიგნში 82-ში, რომ ღმერთმა შემქმნა მე თავისი გზების დასაწყისში. ხო ხედავ, აი ლოგოსი ამო შექმნილია, ეს უმტკიცებს ლოგოსი არ ამოც ეს სხვა რაღაცაზე აქ ლაპარაკი და რაღაცა ლაპარაკი მსვლელობაში ის არიოზელი ხდება მე გადმოდის აქეთ პოზიციაზე, იმიტომ დაარწმუნა სიტყვა. ანუ ეს იმედია რომ ჩვენ შორისი სიტყვა, აი პეტრიცი უწოდებს ამას, ჩვენ შორისი მიდმო სიტყვა, ჩვენ შორისი დიალოგური სიტყვა. მოდი ეს ჩვენ შორისი დიალოგური სიტყვა გავაცოცხლოთ და გამოვიდეთ ამ ტოქსიკური გარემოდან, რომ ერთმანეთის წამოძახილების გარემოდან და შევაფასოთ ფაქტები, ხო? აი ამ სიტუაციაში შეიძლება შენს დაწყნარდე რაღაცნაირად, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ თუ ეს არ გინდა. თუ გინდა რომ ზუსტად სპეციალურად შეინარჩუნო ტოქსიკური გარემო. არა თუ ფაქტებზეა გომჟელობა, არამედ თქვა რომ ფაქტები აღარ მჭირდება და ეხლა აღქმები არის ყველაფერი და ამიტომ აღქმების გენერაციას ვაწარმოებდა სპეციალურად. აი ესა უკვე ამას ვეღარაფერს ვარ უშელი. და მაგ სიტუაციაში ვარ ზუსტად რომ სამწუხაროდ არიან საქართველოში ძალები, რომლებიც ზუსტადაც ესწრაფვიან, რომ ეს რაციონალური დისკუსიის სივრცეები არ შეიქმნას. აი მაგალითად ხო იყო ეს მოწოდება ხელისუფლების მხრიდან, მოდი აი თუ ხომ ეკამათები დავჯდეთ და ვილაპარაკოთ. აი არ მივიდნენ. აი არ გადაიყვანეს ეს აი მსჯელობის სივრცეში. აუ, იმიტომ რომ ძირში არ აწყობ. თან შენ თუ დარწმუნებული ხარ შენს სიმართლეში, ხო პირიქით უნდა გაგიხარდეს ეს რომ მოგიწვიეს და გალაპარაკებენ. და აი ეს კი არ გახარება ის არის რომ ესე იგი რაღაც შენ თავში არ ხარ დარწმუნებული კი არა, ან შეიძლება უბრალოდ სპეციალურად არ გინდა ეს იყოს. მაგრამ ბოლბოლ იმას ვერ დაარწმუნებ, ხო? ხალხი უნდა აგდო, არა? და ხალხს ახლა ვერ ეტყვი, რომ გაყავდა არჩევნები, ვერ ააგდე მაინც, ხო, ხალხი, იმიტომ არ ჯერათ, რომ გაყავდა არჩევნები. აი ახალგაზრდებში და უშეთ ახალგაზრდებში ხა მე არ ვიცი ხა ყველაზე ვერ ვლაპარაკებ, აი მაგალითად კმარაზე მოვყევი, რომ მაშინდელ სიტუაციაში მე ფიქრობდი რომ ესა მე რო დაუშვათ მომდომებოდა კმარაში არანაირად არ მომინდებოდა, იმიტომ რომ უინტერესოა იქ და გაცილებით საინტერესოა სამყარო სტუდენტისთვის, ვიდრე ასეთ რაღაცა ვიწრო საქმიანობაში ჩაბმა, სადაც შეიძლება სახიფათო რა მოხდეს, რომ აი რაღაც სექტანტური რაღაცები მოხდეს, რომ მე უკვე წამხედურობით ვაკეთებ რაღაცას, ზოგად ხმას ავყევი, მეშინია დაბულინგების არის სისტემური დაბულინგებებიც დაუშვათ, რომ შენ რატო არ ახარ ჩემთან, აბა რამე ხო არა და რაღაცა აი იმის გამო რომ არ წავმაძახონ, მე დავდგები და მე თუ დავდექი მთლად ჩემი სინდისი იქ არ არის, მაგრამ დავდექი ერთხელ, მე შეიძლება მუშაობდეს თვითგამართლების მექანიზმი, რომ მე სწორედაც რომ სინდისით დავდექი იქ და რაღაც ამ საკუთარი თავის თვითგამართლების მექანიზმი, მე შეიძლება მართლა დაიჯერო რომ ასე. ამიტომ ძალიან ფაქიზი სივრცეებია ეს, რომ შენი პირადი სინდისის ხმა ყოველთვის კონდეს გაფაციცებული და არ რაღაცნაირად არ მოყვეს ეს სინდისის ხმა ბულინგის ხერპლი არ გახდეს. ეს არც ისე იოლი დასაცავი არის. ამიტომ ვაშკაცობა ეს არის. ვაშკაცობა მარტო ის კი არა, მეგობარს ჩხუბში გვერდი დაუდგეს, დიდი ვაშკაცობა რა თქმა უნდა, მაგრამ ვაშკაცობა ასევე ის არის, რომ ბოლომდე გავყვე ის რასაც ჩემი ხმა მეუნება, თუნდაც ამის გამო დაბულინგება ავიტანო, მაგრამ ჯობია ავიტანო დაბულინგება, ვიდრე დაბულინგება რო არ ავიტანო, ამიტომ დავეთანხმო რაღაცას და მე თვითგამართლების რეჟიმში წავიდე და მე თვითონ გავხდები დაბულინგებელი სხვისი. იმიტომ შემშურდება სხვისი, რომელიც გაბედავს იმას, რომ აი დადგება და მოდი ჯერ მე არ ვიცი, აბა. მაგალითად ადრე მომწერა 2 წლის წინ იყო მიტინგები, ჩემ ერთმა სტუდენტმა, რომ წავიდე თუ არა, გავიდე თუ არა მიტინგზე, არა ვარ დარწმუნებული. მეთქი აუცილებლად გადი, მეთქი თუ სინდისი გეუნება, მაგრამ თუ არ ახარ დარწმუნებული, წამხედურობით ნუწახვალ მეთქი. დაუკვირდე შენ თავს, გულწრფელი იყავი. ხო, ეს გულწრფელობა არის, არ არის ჯერთი გულწრფელობა ასაკობრივი კატეგორია, ჯენზე გულწრფელი თუ რა იზახე. გულწრფელი შეიძლება იყოს 75 წლის კაცი და არა გულწრფელი შეიძლება იყოს 16 წლის ბიჭი. ან გოგო. ეს ასაკი არფულშუაში არ არის, იგივე კატასტროფაში, იგივე ზნეობრივი კატასტროფა შეიძლება დაემართოს 80 წლის კაცს და იგივე ზნეობრივი კატასტროფა შეიძლება დაემართოს 15 წლის სტუდენტს.
პლაგიატს რო ჩაიდენ რაღაც რო სხვისას შენად გაასახებ რა ეგეც კატასტროფაა რა ამას თუ შეეჩვიე კატასტროფაა ეგეც შინაგანი კატასტროფაა ხო ან რაღაცა სხვი ბევრი ეგეთი რაღაც შეიძლება მოხდეს რა სკოლებში არ არის ბულინგი მაგალითად დაჩაგრა ხო ეს რა ესეც ხო ასეთი ადამიანი თუ გახდი ხო ინგრევი არა ეს რაღა გამოგასწორებ შენ სკოლაში თუ ესეთი გახდი ანუ აქ არ არის ასაკობრივზე აქ არ არის აქ არის ზოგად ადამიანური სიფრთხილე რომ ცხოვრება არის მართლა დანაღმული ველის გადასვლა სადაც ადვილად შეიძლება დაცურდეთ აი ეს რომ არ დაუცურდეთ უნდა სულ გაფაციცებულები ვიყოთ და გაუძლოთ იმას რომ კი შეიძლება დაგაბულინგონ შეგაგინონ რაღაც მაგრამ ჯობია ეს მოხდეს ვიდრე ის რომ შენ თავთან არისო და ის გააკეთო რაც სადაც შენ არ ახარ არ შეიძლება 100% გულწრფელი იყო და მე გულწრფელად ვაკეთებ როცა დაუშვათ აი ხა მიტინგები რო იყო ხო პარტიული ოფისებიდან თუ ვიღებ იმას პეტარდას და თან დავალება მაქვს რომ უნდა ვესროლო პოლიციელს 100% გულწრფელი როგორ ვარ მაშინ რომ პარტიულ ორგანიზაციებთან არ თანამშრომლობ ესე იგი უკვე თანამშრომლობ ხო რაღაც მისი ოფისიდან ავიღე ეს იმ ოფისმა და მომცა ეს პეტარდა ხო ესე იგი ამიტომ ფიქრობ აქ ახალგაზრდებში ეს მთავარი მომენტი ეს არის რომ შეეჩვიონ მყუდრო ფიქრს და განმარტოებას საკუთარ თავთან მარტო დარჩენას და აწონ-დაწონვას ყველაფრის. აი ვაჟობშეულა რასაც მოუწოდებდა მაგალითად რომ თვითონ ერთი პერიოდი ხალხოსნების შეკრებებს დადიოდა და მე აღარ მოეწონეს ხალხოსნების შეკრება და რატო არ დადიხარო ჩვენთან და იცი რა არ მომწონს თქვენთან რაღაცა ძალიან ერთიანები ხართო და მე ჩემი ღერძის გარშემო ტრიალი მიყვარსო. აი შენიშნა რომ რაღაცა მოქმედება უნდათ ერთიანი და ამის გამო რაღაცა აიყოლიებდნენ ერთმანეთს და ვაჟას ეს არ მოწონდა, იმიტომ რომ რაღაცა ისე არ ხდება შეიძლება და მე არ მინდა აქ ავყვე ხოლმე ასე სწრაფად, ამიტომ მე ჩემ ღერძზე ტრიალი მიყვარსო. აი ფიქრობ აი საკუთარ ღერძზე ტრიალი უნდა გახდეს modus vivendi, ანუ ცხოვრების წესი. და თვითონ ეხა შენ ფიქრობ რომ რაღაც გარკვეული რაღაც თაობის ნაწილი ყოველ შემთხვევაში აი რომელსაც მართლა აღქმებზე და უყვარს ცხოვრება და ესეც ცხოვრობს რომ ეს გარკვეული ნაწილი და დაკარგულია ესე ვთქვათ და არაფერი არაა დაკარგული არაფერი დაკარგული არა გამოსწორებიც და ყოველთვის არის მე თუ ვიცი რომ ტყილში ვარ ვიცი რომ ტყილს ვაკეთებ და იმიტომ ვაკეთებ წამხედურობით ვარ ყოველთვის შემიძლია ჩემ თავს ეს უთხრა და გამოვიდა იმ სივრციდან სადაც ხვდები რომ თლად გულწრფელად არა ვარ ეს ყოველთვის შეიძლება რა თქმა უნდა არა დაკარგული არავინ არაა მონანიება ასე ვთქვათ მონანიება გარო ახალი გონებით შევხედო ყველაფერს რაც ბიბლიის პრინციპია ხო იქ თავის მოწაფეებს უახლოეს მოწაფეებსაც კი ეუბნება უფალი რომ კარგად დაუკვირდით სინათლე რომელიც თქვენშია ხომ არ არის სიბნელე ანუ შენც კი რომ ჩემგვერდ დადიხარ და გონია რომ ყველაფერი კარგადაა შენც უნდა იფიქრო ყველაზე ახლო მოწაფეებსაც ეუბნება რომ აი ეს რაც გატარებს მთავარი შენი ხმა რითიც ხარ გატაცებული აღტკინებული აი ინგლისურით თქვა დრაივი რაც არის აი ეს დრაივი ეს სიბნელე ხომ არ არის დაუკვირდი განსაჯე რითი უნდა განსაჯო აი ზუსტად იმ ყუდრო წერტილში აწონდაწონდა შეაფასო აი რა თქმა უნდა აქ სახარების შუქზე ესეუნა იმ შუქზე რომელსაც მე გაძლევთ ხო ნათელსაშინა ვიხილოთ ნათელი აი ამ შუქზე ამ გონების შუქზე განსაჯო შენი ყველა განცდა გზნობა ვნება და ნახო ეს ვნება მართალია თუ არ არის მართალი ლეგიტიმურია თუ არა ლეგიტიმური ხო მაგრამ ნუ ჩვენ ვხედავთ რომ საერთოდ რაც შეეხება ხა იესოს და საერთოდ არ აინტერესებს და არც აქვს მაგაზე იცინიან ელემენტარულად იმიტომ რომ ესე აქვს ჩადებული თავში რა განათლების სისტემიდან გამომდინარე დღეს და არა მარტო განათლების სისტემი ეს უკვე რაღაც მოძველებული ცუდი ბნელი ამბავი გონია საუკუნეების განმავლობაში სულ ესე ხდებოდა მე სადაც ვასწავლი სკოლაში იქაც ხა ძალიან კაი სკოლა არის ხო მაგრამ იქაც კი ბიბლიური განათლება ისეთი შესუსტებულია რომ კაინი და აბელი არ იცოდნენ მე-12 კლასელის ბავშვებმა თურმე და მეც რაღაც ფიქრ ხო არ გავაკეთო მეთქი კლასები რაღაცა ცოტა ბიბლიის განათლებაზე მაგრამ ნუ
გვიანარი უკვე რომ ესეთი გაკვეთილები დაინიშნოს რაც კი შევთავაზეთ. ამიტომ ვიძახით, რაღაცა დაღუპული ხო არ არის მეთქი, ის თაობა და რაღაც. თან ახლა ბიბლიას თუ მოწყდი, რაღა ევროპელობა და რაღა დასავლური კულტურა არის. დასავლური კულტურის მთავარი მდგენი არის ერთის მხრივ ბიბლიური კულტურა, მეორეს მხრივ ბერძნული ფილოსოფიური კულტურა. და ნუ კი თუმცა ევროპა მოწყვეტილია დღეს მაგას. სამწუხაროდ კი ეს დიდი პრობლემაა, რა თქმა უნდა. აი ეს ვოუკიზმი და პრეზენტიზმი და ეს ახალი ტიპის რაღაცა ასე ვთქვათ ფაქტობრივად სწორი ტერმინია პრინციპი ფსევდოლიბერალიზმი, იმიტომ რომ ნამდვილი ლიბერალიზმი ასეთი არა, ნამდვილი ლიბერალიზმი არის იგივე ჯონ ლოკის და ჯონ სტუარტ მილის და რა ვიცი ვოლტერის ასეთი დიდი მოაზროვნების იდეა ილია ჭავჭავაძე. ხო ესაა ნამდვილი ლიბერალიზმი, რომელიც გეუბნება რომ შენ ვალდებული ხარ, რომ შენ თვითონ დაამყარო კავშირი სამყაროსთან, ავტორიტეტებიც კი გონების შუქზე განიხილო, საკუთარი სინდისის პატარა ღმერთი, რომელსაც სინდისს უწოდებთ, გავაღვიძოთ ჩვენში. აი ეს არის ნამდვილი ლიბერალიზმი, არა ის რომ გადავქელოთ ეს ყველაფერი და რაღაცა პრეზენტიზმი ქვია, რომ ეხლანდელი კატეგორიებით შევაფასოთ ძველი დროც და რაც დავავიწროთ კაცობრიობა. და ვიწრო კაცობრიობა და აგრესიულიც გავხდეთ ან. ამ წინა პრეზიდენტის პერიოდში იყო, რომ ტრამპმა მიიღო კანონი 10 წელი ციხე იმისთვის, ვინც მაგალითად ეროვნულ სიმბოლოებს დაანგრევს, ვაშინგტონის ძეგლს ან რაღაცა და ან გაღებავს ან რაღაცა. იმიტომ რომ თურმე ვაშინგტონს მონაყავდა და ამიტომ ეხლა უნდა დავანგრევოთ მისი ძეგლი და ვაშინგტონი რა ყოფილიყო, ეხაც მონობა იქნებოდა შეიძლება. ეგეთმა ხალხმა გაუქმა ზუსტად მონობა და ამერიკაში და იმ მომენტში რო ყავდა თვითონ მონა გასაგებია რაღაცა სხვა სიტუაცია იყო მაშინ და ჯერთი თვითონ რო კვდებოდა თავის მცოლს დაუბარა რომ მე რომ მოკვდებიო გავთავისუფლოთ რა მონებიო მოკლედ და ესეთი ხალხი იყო ვინც აი ცვლილებებს იწოვდა და ეს შეზღუდულად მოაზროვნეები მაშინ ყოფილიყვნენ თვითონ ეყოლებოდათ ალბათ პლანტატორები იქნებოდნენ დარწმუნებული ვარ რა ხო როგორ ჩვენთან ილიაზე ხო ბატონყმობა და გლეხებს წყალს არ აძლევდა და ნუ იგივე სიტუაცია იმაში ხო ეს შავი პიარი რო იტყვიან მაშინ რომ აუგორეს ილიას მაშინდელმა სოციალ-დემოკრატებმა ის თავის ყმებს ცემსო და 300 თუმნიანი ქურქი ეცვაო და იქ მის მოჯამაგირეს სემდენო წყაროსთან და ეს იცინოდაო და ილიას უწერია ნუ აი რას ერთო ან ჩემი ქურქი რა იცი რა ფასის არისო ან იქ სადაც ვითომ ვიდექიო იქიდან ისყარო საერთოდ ჩანს თუ არა მაგას არ კითხულობთ იქაც ეს იყო ფაქტები კი არ აინტერესებდათ უნდა შეექმნათ შავი პიარი აეგორებინათ ილიას წინააღმდეგ ანუ იგივე სიტუაცია იყო ოღონდ ესეთი ის არ იყო ხა ტელევიზიები არ არსებობდა ინტერნეტი არ არსებობდა გაზეთი არსებობდა ერთადერთი და იქიდან იყო შეტევა რითი იმართლებდნენ ამას თავს ის ფილიპე მახარაძე და ესეთი ხალხი რომ ეხა ილია გვიშლის ხელს რომ მარქსისტული მზე ამოვაბრწყინოთ და მარქსისტული კიდე აპრიორი ჭეშმარიტება არის ნამდვილია ეს ისტორიის ლოგიკაა და ილია უშლის ამ ისტორიის ლოგიკას ხელს და თუ ისტორიის ლოგიკას უშლის ხელს და თავისთავად ამ აპრიორ აბსოლუტურ ფასეულობას მაშინ ყველაფერი მოსულა გინდა ეს თქვი თავარი ის ხო მოხდება მე ანუ ეხლა რა სიტუაციაც არის პრინციპში იგივე სიტუაცია უბრალოდ განვითარდა რაღა ტელევიზია გაჩნდა ინტერნეტი გაჩნდა მაგრამ თორე სიტუაცია იგივეა ფსიქოტიპი იგივე გამოდის თუ შენ თუ იტყვი რომ ადამიანს თუ სხვანაირად ფიქრობს უკვე ის წინასწარ რახან სხვანაირად ფიქრობს მე არ მეთანხმება უკვე ის მტერია იგივე ბოლშევიკური მენტალიტეტია არ ვიცი რა ხო და არ იცლება ხო საუკუნე გავიდა პრინციპში არ იცლება საქართველოში კი არა ხო საუკუნე არის აროს არ შეიძლება მეორედ მოსვლამდე ეგრე იქნება ყოველთვის წინასწარმეტყველება არის ბიბლიაში რომ მოვა დრო როცა ვინც თქვენ მოგკლავენო იტყვიან რომ ამით ღმერთს შევწირეთ სხერპლიო თავის რაღაც ღმერთს თავის აბსოლუტს რა თქმა უნდა ნამდვილი ღმერთი არ მოგაკვლევინებს ადამიანს მაგრამ კერპი მოგაკვლევინებს ხო და რა უნდა მოხდეს ლევან აი როგორ ფიქრობ შენ რომ როგორ შეიძლება კი კიდე ხო რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი ბედნიერებაა რომ რაღაცნაირად კრიტიკულად მოაზროვნე ხალხი კიდე უმრავლესობაში რა თქმა უნდა და არ არის უმცირესობაში რა თქმა უნდა საქართველოს მოსახლეობის უმეტესობას ეს გააჩნიეს აქვს ეს სიმბოლო მაგრამ დღეს აი 8 წლის მერე რა იქნება უკვე ძალიან საშიში თემაა გესმის იმიტომ რომ 8 წლის მერე ის ხალხის ის დაუშვათ ახალგაზრდა თაობა
უკვე არჩევნებში მონაწილეობის უფლება უშდება, უკვე გესმის და აი განათლების სისტემა, მაგითაც მინდა რომ დაგისვა ეს კითხვა, აი განათლების სისტემაში დასავლეთშიც დიდი პრობლემებია, მაგალითად, ამაცინათ YouTube-ზე ვნახე რა, ტიპმა დადეს ეგეთი ექსპერიმენტი. გავიდნენ ბოსტონში, ქუჩაში და უბრალოდ იმ მეზოებს ეკითხა, უბრალოდ ხალხს ეკითხა, მეზოებს ეკითხა რაღაცა ტვირთავდა რაც ნაგავს ამ მანქანაში და როგორ ფიქრობ, კაც შეუძლია შვილი გააჩინოსო და ამან შენ გიჟი ხარ გადი აქედან ხა არ მოგს ხო ხა გადი აქედან სისულეს რას მეკითხები და გააგდო ესა. მე ტაფტის კამპუსში შევიდა სტუდენტებთან. შეგი რას ფიქრობ, შეგიძლია თუ კაც შეუძლია შვილი გააჩინოს, ნუ დაორსულდა შვილი გააჩინოს და ესენი ისე მოკიბეს და რაღაცა და აი უნივერსიტეტის კონტექსტშიო უფრო ნაკლები თავისუფლება გამოდის და ეშინიათ რაღაცა თქვა, ვიდრე გარეთ ქუჩაში უბრალოდ ადამიანი. ანუ იმდენად ვოუკიზმა მოიცვა ძალიან კაი უნივერსიტეტებიც ხარ, ხანდახან აი ესეთი მომენტებიც, ესეთი რაღაცა გაუბედავებებიც ხდება. აი ლეა ტომასის შემთხვევა იყო, რომ თქვა რომ გოგო ვარ. არც არაფერი ოპერაცია გაუკეთებია, არაფერი ბიჭებში იყო 400 მე რაღაცა ნომერი კოლეჯის მოცურავეებში და როგორც კი გოგო ვარ გამოაცხადა და ნახევარი აუზით იგებდა მე ყველა ტურნირს მე და პირველ ადგილოსანი იყო და ვერ გამოხატავდნენ უნივერსიტეტის სტუდენტები აღშფოთებას. იმიტომ ვაი თუ რაღაცა ისეთი თქვა. არა, აღშფოთებას რომ ეს პირველ ადგილს იღებს ბიჭი ფაქტიურად ხო და რომელსაც გამოაცხადა თავი გოგო ვარ. ამიტომ რომ გამოეხატა აღშფოთება ასე ეკეთებენ მეორე ადგილზე გასულს უკრავდნენ ტაშს. იმას არ უკრავდნენ და მეორე ადგილს გასულს უკრავდნენ და ვერ ბედავდნენ დაესტვინათ მაგალითად რომ აი თუ რაღაც არ დაგწამო რაღაც. ამიტომ ესეთი გაუბედავებები, ცუდი გაუბედავებები და ცუდი შიშების ჩანერგვა ადამიანებში შეიძლება ძალიან კარგ კოლეჯებში და უნივერსიტეტებში ხდებოდეს. იცი რატო ლევან, ახლა პრინციპში ყველაფერი ესეთი რაღაცები პროგრესის სახელით ხდება, გესმის? და არ ქრისტიანობა, ეს ძველი ფუნდამენტალური ღირებულებები და რაღაცა უკვე აღარ არის მათთვის მოდა გასულია, გესმის? აი ესეთ სიტუაციისთვის ამზადებენ და ასწავლიან, რომ ეს სიბნელეა. ეს არის ნამდვილი ხა პროგრესიც ეს არის ყველაფერი ეგენი სად არიან ეგენი ბნელები არიან როგორც ილიაზე და იმ ბატონებზე იძახდნენ და იმ თავადებზე რაც მაშინ ხდებოდა ხო დღესაც აბსოლუტურად იგივე რაღაცა ხდება ისევ იგივე სიტუაცია ისევ სიბნელეა ეს ძველი და ეს ახალია ეს მაგარი და თქვენ ახალგაზრდები ხართ თქვენ ხართ ის ხალხი რომელმაც უნდა გააშენოს და გაანათლოს ეს ქვეყანა და გააფწინოს ეს ქვეყანა და ეს ბავშვებიც ირევიან გესმის ამას თუ არ დაუჭირემ ხარ ესე იგი ბნელად ჩამთვლიან ეხა მე ვიცი ადამიანი მე არ მინდა გვარების და სახელების დასახელება მაგრამ პატარა ბავშვი იყო ჩვენთან ერთად მიტინგებზე რო იდგა გესმის აი ძალიან ლაღი ძალიან მაგარი და ძალიან უყვართ თავისი ქვეყანა და აი ყველაფერი გესმის უბრალოდ დაამთავრა ილიაუნი გესმის და დღეს დგას იქით და აი აბსოლუტურად 100%-იანი გონია რომ სამშობლოს ხვალინდელ დღეს დღევანდელ დღეს და ჭეშმარიტებას ემსახურება რა პროგრესს ემსახურება რა ებრძვის რუსულ რეჟიმს გესმის არჩევნები გაყალბდა გესმის აი ამას გესმის არა შინაგანა ძალიან დედამისი მაგის თვითონაც აი სერიოზული მებრძოლი ადამიანები იყვნენ მაგას ძალიან პატარაობიდანვე მახსოვს და ეხაც მიყვარს ძალიან მიყვარს ის ხალხი მიყვარს იმიტომ რომ შეცდომაში არიან შეყვანილი და გძნობ რომ აი იქ რო არ იდგეს გესმის უნივერსიტეტიდან უკვე ინსტიტუტიდან დაამონათებდნენ და არ უნდა ამ დამონათებულ სიტუაციაში ცხოვრება გესმის უნდა რომ პროგრესში იყოს გესმის და აი ამიტომ აი ესეთი რაღაც ნონსენსი სიტუაციაა რა და ვერც რომ წუთხრა რომ არასწორ მხარეს ხარ და რაღაცა შენ ჩემზე გაუტყდება, გაგიჟდება, როგორ თუ არასწორ მხარეს დგავარ და რაღაცა რა. აი რა უნდა ვიყოთ ამ სიტუაციას? მე წარმოდგენა არა, მაგრამ ესე იზრდება ამათი რაოდენობა. იმიტომ გეუბნები რომ დღეს შეიძლება ჩვენ უმრავლესობაში ვარ და რა თქმა უნდა უმრავლესობაში ვართ, მაგრამ აი ხა 8 წლის მერე მართლა არ ვიცი რა იქნება. აი ესეთი განათლების სისტემის პირობებში, რაც დღეს განათლების სისტემაა საქართველოში რა. ამიტომ რა ვიცი, მე მგონი არ ვიცი, კერძო ინსტიტუტებში მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო ინსტიტუტებში არ უნდა იყოს ეს სიტუაცია რა. ეს არის მთავარი ძირითადი მამოძრავებელი ეს არის და აქ უნდა იყოს თავარი გარდატეხა და არა დაუშვათ მე მგონი აქ საჭიროა პირადის სამყაროში აი
თითოეულ ადამიანს შექმნას ეს სივრცეები თავის გარშემო რა აჩვენოს რა ხა მე კეთილგანწყობა აჩვენოს სხვანაირად მოზრონე ადამიანსაც და დაპატიჟოს მსჯელობის სივრცეში სადაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ აი ეს ასე ხდება კაი არ ვიცი რა ხდებოდა მე არ ვიცი რა ხდებოდა იმ 9 წლის განმავლობაში ეხლა მაშინ პატარა ვიყავი კარგი მაგრამ ეხლა აი თუნდაც ეხლა რო არის ხალხი ყვება ხო ღია ეთერში იტყვება ხო არ იტყვება ხო შანსი არ არის იტყვებოდეს არა და ეს ხდებოდა რუტინულად არა ეს წამებები ეს ოჯახების გაუბედურებები ამას მოეღო ბოლო 2012 წელს ხო ეხლა იგივე აღარ ხდება ხო ეს 300,000 პრობაციონერი და ბიზნესების ასე დაკაჩაღება და ადამიანების შიშის ქვეშ და აი ლევან რა შიშის ქვეშ ცხოვრობდა ყველა ხო რაღაცა ზეიმად აღიქვა ხალხმა ის 2012 წელს ეს რომ ეს რეჟიმის გადავარდნა და სისტემური წამებები არა და ეს მომენტები თუ არ პატარა იყავი მაშინ ეხლა ხო მისაწვდომია და ეხლა ხო იგებ ამას ამიტომ მე არ მომწონს 7 ჯერ დაფიქრდი მაგრამ 2 ჯერ მაინც ხოლმე დაფიქრდი და იგივე ადამიანის გვერდით შეიძლება აღმოჩნდა ეხლა ვინც ამ ყველაფერს უწოდებს მაქსიმუმ გადაცდომას და ისოცდოს ძალოფლებაში მოსვლას და ამიტომ 7 ჯერ თუ არ დაფიქრდები 2 ჯერ მაინც რო დაფიქრდე რომ არის თუ არა საჭირო ასეთ ერთიან რაღაცა დღის წესრიგში ყოფნა ასეთ ადამიანებთან ვინც რევანშისტულად დაბრუნებას აპირებს და ვიცით რა გააკეთეთ 9 წლის მანძილზე ანუ ეს ყველაფერი ვფიქრობ თითოეულმა უნდა დაუსვას თავს კითხვა მათ შორის არა მაშინ მაგ დროს თავის თავს ისედაც იძახიან რომ რა ეხა იგივე არ ხდება ეხა არა ყავს პატიმრები ინდისის პატიმრები არა ყავს ანუ თავის გამართლება ეხაც რომ დაუშვათ რა შეგონია ეხა რაღაც ძალიან ეხალისება ესე ვთქვათ ხელისუფლებას რომ ეს ადამიანები ეს ახალგაზრდები ციხეში არიან გამოშვებ ერთი სულიად როდის გამოუშვებენ მაგრამ სისუსტეში არ ჩაუთვალონ გაიგე ეს სიტუაციაც არის რომ დღეს ხვალ უარეს სიზამენზე გვარ და ისინი შეგონია გამოდია არ აღიარებენ რომ იქ აგინეს პოლიციას ის ისროლეს კვები ესროლეს და პარლამენტის შენობას უტევდნენ ეს გმირობაში უეთმლებათ გიგე გარედან მშობლების თაობიდან, ამიდან თვითონ რაღაც ესე ვთქვათ, იმათ არიან გადაქცეულები უკვე ზალოჟნიკი როგორ არის კაცო? ძევალი. ძევლებად არიან გადაქცეულები საკუთარი მოძრაობის, საკუთარი მშობლების. თორე ვისრაში არ ერთი სული აქვს, როდის გამოუშვებენ ამათ, გესმის? უბრალოდ ვერ უშვებენ, იმიტომ რომ მერე იტყვიან რომ გავიმარჯვეთ, სისუსტეში არ ჩაგვეთვალოს. თორე ვისრაც რა თუნდაც იქ ეს ახალგაზრდები ხო? აი ამ რაღაცნაირად იმაში ვარ, თორე ის ხო არა, ესენი იძახიან რომ იქ იგივენაირი წამება მიდის, იგივენაირი უბედურება მიდის. როგორ ის ახლა გვახსოვს რომ ციხის მორგში აღსკოჩავდნენ გვამებზე ერთი მთელი ღამით და რუტინული წამებები ხდებოდა და ახლა ამათ ციხეში ეფოფინებიან. და ის პატიმრები ვინც იგზიან, ისინი გიждდებიან, ესე იგი, როგორ სასათფურე პირობებში ყავთ. აი ერთი პატარა ის არ გაფრინდება მაგაც ხვიცი რა. სხვა პატიმრები გიждდებიან, რომ ესენი რატო არიან ესეთ პრივილეგირებულ მდგომარეობაში. აი ესეთი სიტუაციაა ციხეში, გესმის? სერგო თეთრაძე რომ წამებით მოკლეს, მე ცინიკურად თან ოჯახს ეუბნებოდა რომ ცხვირი იმიტომაა გატეხილიო რომ მოგვიხდა კედელზეო როცა მოქონდა რაღაც ამდაგვარი რაღაცები და ეხლა ეს იყო რუტინული და ესო კასრები ამ ათასობით კასეტა ამ კასრებში ჩადებული სადაც თვითონ იღებდნენ ამ წამებებს და თუ ამას მომწერა ერთმა და აი ეხლაც იგივე ხდება მეთქი თუ ვერ ხედავთ მეთქი განსხვავებას გამიჭირდება მეთქი და განსხვავება დაგანახოთ მეთქი უკვე თუ ვერ ხედავთ განსხვავებას მეთქი გამიჭირდება განსხვავება დაგანახოთ მეთქი იმიტომ რომ ისიც გაიხსენეთ ის რო იყო აცა ახალგაზრდა სექსმუშაკები რო ყავდათ და რომ მიუქცევდნენ ხოლმე სპეციალურად და მე ისინი უღებდნენ და მე აშანტაჟებდნენ და ეს გამოვზეურდა ესეთი კადრები ბლომატკეს კადრები რო გამოვზეურდა და იყო სახელმწიფოსგან დაკვეთა ამ ახალგაზრდებზე რომ აი მიდით პოლიტიკურად ვინც არ გვაწყობს იმათთან მიდით და სექსმუშაკები რა და იმათთან რაღაცა აცთუნეთ ფაქტიურად და მე ჩვენ რაღაცას გამოვიყენებთ ამას და ეს იყო ეს ბევრი იყო ასეთი ეს
როგორ რუტინული რაღაცაა. რა თქმა უნდა, გუშინ და მაშინდელი არასამთავრობები გადაეფოფრენ ამას, არ გამოვამზევროთ, იმიტომ რომ შეიძლება სახე გამოჩნდეს. სახე არ გამოჩნდებოდა, გადაფოფრის მიზანი კი არ იყო, სახე არ გამოჩნდეს და ვიღაც უფლება არ დაერბოს. არა, გადაფოფრის მიზანი იყო, რომ ეს ხალხში აღშფოთება არ დაბადებულიყო ამ წინა ხელისუფლების წინააღმდეგ. ანუ ეს ამ შემთხვევაში ამ არასამთავრობებმა ვინც გადაეფოფრენ ძალიან რო თქვა წისქვილი დაასხეს ბოროტებაზე. იმიტომ რომ ხალხში ეს სწორი აღშფოთება რო გაჩენილიყო, ის მოკლიბეს ასე ვთქვათ რა, ამითი რომ აი იმის სახელით რომ ადამიანის უფლება არ დაირღვეს. არა, ნუ ეხლა დღეს ეს რაღაცა წარმოუდგენელია, ხო? ამიტომ ცადა მიწა არის განსხვავება. სხვა galaktika არის 2012 წლის მერე. სახლიდან კაცი გამოიყვანეს როინშავაძე. და ქუჩაში გაიყვანეს და ქუჩაში რამოდენიმე ადამიანმა ერთად დახვიდა. გურამ შანდარძე პროფესორი კაცი. რა ვიცი, მე-20 საუკუნის ალბათ მეორე ნახევრის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ადამიანი, ხო? ქუჩაში მოკლეს. საერთოდ რა შედარებაზეა ლაპარაკი? აი რა შედარებაზეა პრემიერ-მინისტრი მოკლეს. ამიტომ ფიქრობ რომ ეს რაც ხდება, მე ძალიან სამძიმო არის. მე არც უყურებ ხოლმე თითოეულს შევხედავ ხოლმე რაც ხდება თეატრულუკიანის კომისია და ლაპარაკები. იმიტომ რომ თან იმიტომაც არ უყურებ რომ ახალს არაფერს არ მომცემს, ისედაც ვიცი რა არის და ანუ ვერაფერს ვერ დამიმტკიცებს ახალს იმაზე მეც რაც უკვე ვიცი. მაგრამ ვისაც არ უნახავს ახალგაზრდობას, ხო, დაუშვათ იმ პატარა ვიყავ მაშინ არ უნდა ნახოს, ის კი არა შეუძლია ნახოს. ვალდებულია ნახოს, ფიქრობ რომ თუ უნდა ადეკვატურად ფიქრობდეს ეხალნელ პოლიტიკურ მოვლენებზე და ყველა მოვლენას ზოგადად. არა იმ ახალგაზრდებს, რომლებიც იქ დგანან, არაფერი არ უნდათ ჩემი აზრით. ერთადერთი მათი სურვილი არის ის, რომ პროგრესულებად ჩაითვალონ და გონიათ, რომ პროგრესულ ბრძოლაში არიან. გესმის? აი ეს არის მაგათი მთავარი ამბავი, თორე დანარჩენი. რაც თქვი, მყუდრო გემრიელ ასე ვთქვათ, რაციონალურ განმარტოებაში, მდგომარეობაში, გამარტოებით შვიდ აზროვნებაზე უფრო როგორ თქვა, პროგრესული არაფერი არაა და ეს თუ არა გაქვს და ეს სივრცე თუ მოისპე, არანაირი პროგრესი იქ არ არის. შანსი არ არის, სადმე პროგრესი იყოს, სადაც ეს სივრცე არ არ არსებობს. ეს სივრცე აუცილებლად უნდა გქონდეს და ამის მერე პროგრესი იქნება და ყველაფერი. მაგრამ თუ ეს სივრცე აი ამ რაღაც აღტყინებულმა სიტუაციამ წალეკა შენში, მაშინ შანსი არ აქვს პროგრესი. ოქსიმორონია იქ ეს არის ისეთი რეგრესი უკვე, რომ აქ თქვა რომ ამ რეგრესის ხარჯზე მექნება რაღაც პროგრესი, არის ოქსიმორონი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ლევან გიგინეიშვილი იყო ჩემი სტუმარი. და დიდი მადლობა რომ გვიყურებთ და გვისმენთ ტელეკომპანია მაესტროს ეთერში და გთხოვთ დაფიქრდეთ იმაზე, რითიც დავიწყე. მხედველობაში მაქვს უკრაინაში მიღებული ახალი კანონი, რომელიც ითვალისწინებს, რომ უცხო ქვეყნებში გააგზავნონ თავიანთი შეიარაღებული ძალები და მოაწყვონ იქ სპეცოპერაციები. ამ ყველაფერთან დაკავშირებით კიდევ მინდა გთხოვნით მიმართოთ ჩვენ ძალოვან სტრუქტურებს და ძალიან დიდი ყურადღება გვმართებს, იმიტომ რომ ვიცით რა შეიძლება დატრიალდეს მათ თავებში, ვინც ჩვენ აი ესე საფუძვლიანად გვებრძვის უკვე რამდენი ხანია უკრაინის ხელისუფლებიდან. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის. ზალუჟნიმ აღიარა, რომ ამერიკა და ბრიტანეთი კონფლიქტის დაწყებიდანვე ჩართულები არიან უკრაინული ოპერაციების დაგეგმვაში რუსეთის წინააღმდეგ. ამის შესახებ მან სოციალურ ქსელ იქში დაწერა. გასულ კვირაში ბევრს ლაპარაკობდნენ ვისბადენის შესახებ. ეს შტაბი მართლაც იქცა ჩვენი და ჩვენი პარტნიორების ოპერაციების დაგეგმვისა და მათი რეალიზაციებისთვის საჭიროება და ჩამოყალიბების საიდუმლო იარაღად. და მე თქვენ კი ამბობთ ახლა როგორ იქნებოდა ის. სრულმასშტაბიანი აგრესიის დაწყების შემდეგ დახმარება ჩვენი პარტნიორებისგან მნიშვნელოვნად გაიზარდა. ჩვენ მივიღეთ 1000 გვარი იარაღი და ტექნიკა და მათთან ერთად ახალი გამოწვევები, რომლებიც დაკავშირებული იყო მათ მოწოდებასა და რემონტთან. სწორედ ამის გამო 2022 წლის აპრილში შევქმნით უკრაინისთვის სამხედრო დახმარების მიწოდების კოორდინაციის ცენტრი. ის ბაზირირებული იყო შეერთებული შტატების სარდლობის ევროპულ შტაბ-ბინაში, გერმანიის შტუტგარტში. რაღაც დროის შემდეგ ამ ბაზის მუშაობა გაგრძელდა ვისბადენში. საბოლოოდ ჩვენ მივხვდით, რომ გვჭირდებოდა პარტნიორებთან ერთობლივი ოპერატიული შტაბი.
რომელიც შეაფასებდა ჩვენს საჭიროებებს ტექნიკასა და შეიარაღებაში, გამომდინარე ოპერაციების დაგეგმვიდან. დიდი ბრიტანეთის წყალობით ეს იდეა განხორციელდა. ამ შტაბში იგეგმებოდა ოპერაციები, ტარდებოდა საბრძოლო თამაშები, ყალიბდებოდა უკრაინული არმიის საჭიროებები და გადაიცემოდა ისინი ვაშინგტონსა და ევროპის დედაქალაქებში. ეს მოედანი იქცა ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთქმედების შესანიშნავ მექანიზმად მომავალ სამხედრო ოპერაციებთან და მათ საჭიროებებთან მიმართებით, დაწერა ზალუჟნი. ნიუ-იორკ პოსტი პროკურორებზე დაყრდნობით წერს, რომ დონალდ ტრამპზე თავდასხმელი უელსი რუტი სარაკეტო მოწყობილობის ყიდვას უკრაინაში ცდილობდა. სასამართლო დოკუმენტების თანახმად, რუტი ცდილობდა სარაკეტო მოწყობილობის ყიდვას უკრაინაში სულ რაღაც რამდენიმე კვირით ადრე დაპატიმრებამდე. რუტი დააპატიმრეს ბრალდებით, რომ იგი ცდილობდა დონალდ ტრამპის მოკლას მის გოლფის მოედანზე ფლორიდაში. მკვლელობაში ბრალდებული 58 წლის კაცი ცდილობდა იარაღის ყიდვას ადამიანისგან, რომელსაც უკრაინელად მიიჩნევდა და რომელსაც წვდომა ჰქონდა სამხედრო იარაღთან, განაცხადეს ფედერალურმა პროკურორებმა ორშაბათს წარდგენილ შუამდგომლობაში. ერთ-ერთ მიმოწერაში, რომელიც ხორციელდებოდა შეტყობინების გაცვლის დაშიფრულ აპლიკაციაში, რუტმა თითქოს თხოვა პარტნიორს გაეგზავნა მისთვის რეაქტიული ყუმბარა ან სტინგერი. მე ვნახავ რის გაკეთებას შევძლებთ. ტრამპი ცუდია უკრაინისთვის, ნათქვამია დოკუმენტში მოყვანილ ციტატაში. მოგვიანებით რუტი დაინტერესა ფასით და შეძლებდა თუ არა ადამიანი მისთვის ამ იარაღის გაგზავნას. მე მჭირდება მოწყობილობა, რომ ტრამპი ვერ აირჩიონ წერს ის ოფიციალური დოკუმენტის თანახმად. რაღაც მომენტში რუტმა თითქოს აღიარა, რომ არ შეუძლია უბრალოდ მაღაზიაში მისვლა სარაკეტო მოწყობილობის საყიდლად. ადგილობრივ მაღაზიაში ასეთი რაღაცისთვის მისვლა შეუძლებელია, თუმცა თქვენ ომში ხართ, სადაც მსგავსი რაღაცეები ყოველდღიურად იკარგება და ნადგურდება, ამიტომ ერთ დანაკარგს ვერ შეამჩნევენ, თითქოს წერს იგი. მოგვიანებით მან გაუგზავნა სავარაუდო თანამზრახველს ტრამპის თვითმფრინავის ფოტო მინაწერით. ის ყოველდღე ადის აქ და შემდეგ ჩამოდის, ნათქვამია სასამართლოს დოკუმენტებში. პროკურორები ამტკიცებენ, რომ ეს შეტყობინებები არის მტკიცებულება იმისა, რომ რუტი ტრამპის მოკლას გეგმავდა. უმცროსმა დონალდ ტრამპმა უკრაინა დაადანაშაულა იმაში, რომ მათ არაფერი თქვეს მამამისზე თავდასხმელი რაიან უელსი რუტის მცდელობაზე, ეყიდა იარაღი უკრაინაში დაპატიმრებამდე ერთი თვით ადრე. თუ კი თქვენ ფიქრობთ, რომ ცუდია, როდესაც უკრაინას არც ერთხელ უთქვამს მადლობა იმისთვის, რომ მას შეერთებულმა შტატებმა გაუკეთეს, ფიქრობ გაცილებით სერიოზულია ის ფაქტი, რომ მათ, როგორც ჩანს, არ შეეგვატყობინებს, რომ ეს სოციოპატი პირდაპირ ყიდულობდა მათგან იარაღს მამაჩემის მოსაკლავად. საინტერესოა რატომ. დონალდ ტრამპმა კვლავ გაიხსენა კუდიანებზე ნადირობის ისტორია, რომლის გადატანაც მოუხდათ მას და ვლადიმერ პუტინს სრულ ბრალდებებთან დაკავშირებით რუსეთის ჩარევაზე 2016 წლის ამერიკის არჩევნებში ტრამპის სასარგებლოდ. ეს იყო სირცხვილი, მაგრამ ჩვენ მას გავუმკლავდით. ადამ შიფი ხელმძღვანელობდა ამ ცრუ კუდიანებზე ნადირობას. რუსეთი, ეს იყო გამოგონილი ისტორია. დაფიქრდით ამაზე. ისინი იგონებდნენ ისტორიას, მათ იციან, რომ ეს სიცრუეა, ეს გრძელდებოდა წელიწად ნახევრის 2 წლის განმავლობაში. რუსეთი. მათ იჩივლეს იმაზე, თუ რატომ წააგო ჰილარი მარჩევნები, რადგან ელოდნენ, რომ ეს უწესო ჰილარი გაიმარჯვებდა არჩევნებში. ეს გაიძვერა ადამი. მე მყავს შვილი, პატარა შვილი, ვაჟი, რომელსაც უთხრეს, რომ ციხეში ჩავსვავდნენ იმისთვის, რომ მას არც კი ესმოდა. მან თქვა: მამა, არ მესმის რა ხდება. ისინი განაგრძობენ იმაზე ლაპარაკს, რომ მე რუსეთთან ვარ დაკავშირებული. მამა, ყველაფერს გეფიცები, მე არაფერი ვიცი რუსეთის შესახებ და მაინც ადამ შიფი გამოდის და აკეთებს განცხადებას თავის შეთხზულ მისტიფიკაციაზე, რომელიც იცის, რომ სრული სიცრუეა. რამდენად ცუდი ადამიანი უნდა იყო ეს რომ გააკეთო. მათ ისეთი ტრამვა მიაყენეს ჩემს შვილს და ჩემს ოჯახს. ეს ცუდი ხალხია. ისინი ავადმყოფი დეგენერატები არიან. ისინი იგონებენ ისტორიას რუსეთის შესახებ. ეს იყო სიცრუე და საბოლოო ჯამში ახლა მათ აღიარეს, რომ ეს იყო სიცრუე. სერბეთის ვიცე-პრემიერის განცხადებით ბრიუსელმა პრეზიდენტ ვუჩიჩის დამხობის პროექტი ჩაიფიქრა დასავლური სპეცსამსახურების დახმარებით. ბელგრადის ქუჩებში თემი მთავრობის დამხობის მცდელობა ეს არ არის უკმაყოფილოთა პროტესტი, არამედ ესაა დასავლური სპეცსამსახურების აქტიური მუშაობა და ბრიუსელის ადმინისტრაციის პოლიტიკური პროექტი, განაცხადა ალექსანდრ ვულინმა.
მან ასევე თქვა, რომ სერბეთი არასოდეს დაიწყებს რუსეთთან ომს ევროკავშირის წევრობის გამო. ბლუმბერგის ცნობით რუსეთისადმი შიშის გამო ევროპა ამერიკას კონტინენტიდან ჯარების გაყვანის შენელებას თხოვს. გამოცემის წყაროების ცნობით, ევროპელი მოკავშირეები მოუწოდებენ შეერთებულ შტატებს ნატოს თავდაცვის დესტაბილიზაციის თავიდან აცილების მიზნით კონტინენტზე თავისი სამხედრო ნაწილების შემცირებასთან დაკავშირებული ნებისმიერი გეგმის კოორდინირება მოახდინოს. ევროპელი ოფიციალური პირები თანხმდებიან იმაზე, რომ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია დიდი ალბათობით გაიყვანს დაახლოებით 80,000 ამერიკელ სამხედროს, რომლებიც დისლოცირებულები არიან ევროპაში, მათ შორის ზოგიერთი აღმოსავლეთ ევროპულ ქვეყნებში, რომლებსაც რუსეთის მხრიდან საფრთხე ყველაზე მეტად ემუქრებათ. იტყობინებიან წყაროები, რომლებსაც გამოცემას ინფორმაცია კერძო საუბრებში გაუზიარეს და სთხოვეს მათი სახელები არ გაემხილათ. სიტუაციის კომენტირებისას ნატოს წარმომადგენელმა განაცხადა, რომ ჯარების განთავსების საკითხი შეერთებული შტატების კომპეტენციაში შედის. ევროპიდან ჯარების გაყვანასთან დაკავშირებულ ნებისმიერ გადაწყვეტილებას შეუძლია ძირი გამოუთხაროს ნატოს მოკავშირეების აქტიურ ძალისხმევას გაზარდონ შესაძლებლობები რუსეთის აგრესიის შეკავებასთან დაკავშირებით. კონტინენტი ძველებურად ძალიან დამოკიდებულია ვაშინგტონის სამხედრო ხელმძღვანელობაზე და ლიდერები ცდილობენ სწრაფად განავითარონ საკუთარი შესაძლებლობები. ამ ცდილობების ფონზე სერიოზული უთანხმოება ევროკავშირის შიგნით იმის თაობაზე, თუ როგორ დააფინანსონ გაზრდილი სამხედრო ხარჯები და გააცოცხლონ ევროპის მოდუნებული თავდაცვითი სექტორი, წერს გამოცემა. ევროპული ქვეყნები შიშობენ, რომ ვერ მიიღებენ წინასწარ შეტყობინებას ასეთი გადაწყვეტილების შესახებ და ათასობით ამერიკელი სამხედროს გაყვანის თაობაზე ინფორმაციას მხოლოდ მედიიდან შეიტყობენ, ამბობენ გამოცემის წყაროები. ჯარების შეზღუდული გაყვანაც კი იქნება იმის ნიშანი, რომ შეერთებული შტატები ასუსტებს თავის მხარდაჭერას ნატოს ფრონტისპირა სახელმწიფოების მიმართ, როგორებიცაა პოლონეთი და რუმინეთი. ასეთმა ნაბიჯმა შეიძლება გააღრმაოს უთანხმოებები ალიანსის შიგნით და გაათამამოს მოსკოვი, რომლის ჯარებიც განაგრძობენ წინსვლას უკრაინის ტერიტორიაზე. წუხ სტატიის ავტორი. ზელენსკიმ ხელი მოაწერა კანონს, რომლითაც უკრაინის არმიის სხვა ქვეყნებში გაგზავნა შესაძლებელი ხდება. დოკუმენტში ნათქვამია, რომ უკრაინაში საომარი მდგომარეობის მოქმედების პერიოდში უკრაინის არმიას შეუძლია იმყოფებოდეს უცხოეთში უკრაინის თავდაცვისა და მის წინააღმდეგ აგრესიის მოგერიებისთვის. უკრაინის პრეზიდენტმა ვლადიმერ ზელენსკიმ ხელი მოაწერა კანონს, რომელიც საომარი მდგომარეობის პერიოდში შესაძლებელს ხდის უკრაინის შეიარაღებული ძალების ნაწილების უცხოეთში გაგზავნას. დოკუმენტი უმაღლესი რადის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. მაშინ ნათქვამია, რომ უკრაინის არმიის ნაწილების საომარი მდგომარეობის დროს უნდა იყვნენ საზღვარგარეთ, რათა უზრუნველყონ უკრაინის უსაფრთხოება, თავდაცვა და მოიგერიონ აგრესია მის წინააღმდეგ გაეროს წესდების 51 მუხლის თანახმად. ნაგულისხმებია, რომ უკრაინელი სამხედროების მესამე ქვეყნებში გაგზავნის გადაწყვეტილებას მიიღებს უკრაინის პრეზიდენტი. უკრაინის პარლამენტში კანონპროექტი შევიდა იანვრის დასაწყისში. განმარტებით ბარათში ნათქვამი იყო, რომ გახანგრძლივებულ სამხედრო მოქმედებებთან დაკავშირებით გაჩნდა სამხედროების პარტნიორულ ქვეყნების ტერიტორიაზე გაგზავნის მექანიზმის დახვეწის აუცილებლობა. უკრაინელი სამხედროების საზღვარგარეთ ყოფნა ხელს შეუწყობს სამხედრო ტექნიკის მიღების დაჩქარებას, ასევე მისი გამოყენების სწრაფად ათვისებას უკრაინის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის დაცვის მიზნით, წერია დოკუმენტში. უკრაინაში საომარი მდგომარეობა გამოცხადდა 2022 წლის 24 თებერვალს ქვეყნის ტერიტორიაზე რუსული ჯარების შეყვანის დღეს. მომდევნო დღეს 25 თებერვალს ვოლოდიმირ ზელენსკიმ ხელი მოაწერა საყოველთაო მობილიზაციის შესახებ განკარგულებას 2025 წლის 5 თებერვალს ორივე დოკუმენტის მოქმედების რეჟიმი გახანგრძლივდა 9 მაისამდე. რუმინეთი შეიძლება იყოს საკვანძო საწყისი წერტილი ნატოს მიერ დაგეგმილი მესამე მსოფლიო ომისთვის, განუცხადა პრეზიდენტობის ყოფილმა კანდიდატმა კალინ ჯორჯესკუმ ტაკერ კარლსონს. და რა თქმა უნდა მათ სურთ მესამე მსოფლიო ომის დაწყება რუმინეთიდან და ამ სიტუაციაში რა თქმა უნდა მათ შეუძლიათ ჩართონ მთელი ევროპა, ისევე როგორც შეერთებული შტატები. მათ აქვთ ინტერესი ომის მიმართ.
რუმინეთს აქვს ყველაზე გრძელი საზღვარი უკრაინასთან, ასე რომ ნომერ პირველი არის ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული წერტილი რუმინეთი, ნომერ მეორე შავი ზღვის უსაფრთხოების სტრუქტურა, მესამე ნომერი არის რეგიონალური გავლენა. მოლდოვა მნიშვნელოვანია შავი ზღვისთვის და ასევე არის ბერკეტი ეკონომიკური და ენერგეტიკული მდგომარეობისთვის და მათ ეს იციან, მათ ეს ძალიან კარგად იციან, მათ ზურთ ნატო შემტევ ძალად აქციონ და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ნატო არის თავდაცვითი ორგანიზაცია, ეს იყო ჩემი თვალსაზრისი ყოველთვის. პირველ რიგში მე ვთქვი, რომ ეს ჩვენი ომი არ არის, ჩვენ არაფერი გვაქვს გასაკეთებელი. ეროვნული ინტერესი არის დიპლომატიური მოლაპარაკებები და ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ მშვიდობის შუამავალი. მათ ეს არ მოსწონთ, იმიტომ რომ ბევრი რამის დამალვა უნდათ, რაც დღესაც ზუსტად არ ვიცით, რატომ ახდენენ ჩვენზე ამდენ ზეწოლას, ახორციელებენ ზეწოლას ომზე.